ევროპარლამენტის საგარეო საქმეთა კომიტეტში საქართველოს შესახებ ანგარიშის კენჭისყრა 4 ან 5 მაისს გაიმართება, თუმცა ვიდრე ევროდეპუტატები ანგარიშს კიდევ ერთხელ მიუბრუნდებიან. ევროკომისიის პრეზიდენტმა საპატიმროდან ოპოზიციონერების გაგზავნილ წერილს უპასუხა. ურსულა ფონ დერ ლაიენი არ გამორიცხავს უმიზო მიმოსვლა მთლიანად მოსახლეობას შეუჩერდეს. სანქციები და შეზღუდვები ევროპარლამენტში ანგარიშის განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო გუშინაც. მმართველი ძალა ევროპარლამენტარებს ორმაგ სტანდარტში ადანაშაულებს, ხოლო მათ მიერ წარდგენილ ანგარიშს ტყუილებზე დაფუძნებულ დოკუმენტს უწოდებენ. ევროდეპუტატების კრიტიკას სრულად იზიარებენ ოპოზიციაში, ოპონენტები პარტნიორებისგან ქმედითი ნაბიჯების მოლოდინში არიან. განხილვისას ითქვა, რომ საქართველო კანდიდატ ქვეყნად მხოლოდ სახელით განიხილება. დემოკრატიული უკუსლა კი ევროკავშირის წევრობის განმსაზღვრელი ყველა პრიორიტეტის მიმართულებით შეინიშნება. რა პასუხი აქვს ურსულა ფონ დერ ლაიენს ოპოზიციონერებისთვის და როგორია ზოგადად შეფასებები ევროპარლამენტში ანგარიშთან დაკავშირებით? თემაზე საუბარს მაგდა ბლუაშვილი განაგრძობს. მაგდა პირდაპირ ეთერში ხარ. თავდაპირველად დავიწყებ საუბარს უახლესი ინფორმაციით და საზოგადოებას ვეტყვი თუ რა პასუხი აქვს ურსულა ფონ დერ ლაიენს ევროკომისიის პრეზიდენტს ოპოზიციონერი პოლიტიკოსების იმ წერილთან დაკავშირებით, რომელიც მათ ჯერ კიდევ 2025 წლის 22 სექტემბერს გაუგზავნეს ევროკომისიის პრეზიდენტს. ამ შემთხვევაში სწორედ დღეს გახდა საზოგადოებისთვის ცნობილი ურსულა ფონ დერ ლაიენის ოფიციალური განცხადება ამ წერილის საპასუხოდ, სადაც ძირითადად საუბარია სწორედ მოსალოდნელ სანქციებთან დაკავშირებით და უშუალოდ უვიზო რეჟიმის შესაძლო შეჩერების საკითხზე. ამ შემთხვევაში ევროკომისიის პრეზიდენტი აცხადებს, რომ საფრთხე რეალურია, რომ ქართველმა ხალხმა დაკარგოს ისტორიული მონაპოვარი. ამ შემთხვევაში ბუნებრივია იგულისხმება ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლა, იმ შემთხვევაში თუ კი საქართველოს ხელისუფლება პრობლემებს არ მოაგვარებს. ამავდროულად ევროკომისიის პრეზიდენტი აცხადებს, რომ მიმდინარეობს მოლაპარაკებები სწორედ იმ ადამიანების დასანქცირებაზეც, რომლებიც ამ შემთხვევაში დემოკრატიულ უკუსლაზე არიან პასუხისმგებელი ჩვენს ქვეყანაში და ადამიანის უფლებების დარღვევაზე. აქვე ჩვენ განცხადებაში ვიხილეთ ის, რომ ევროკავშირი ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ქართველი ხალხი დაბრუნდეს ევროპულ პერსპექტივაზე. ევროკავშირი ქართველი ხალხის დემოკრატიული, სტაბილური და ევროპული მომავლისთვის ძალისხმევას არ დაიშურებს. საქართველოში ყველა პოლიტიკურ აქტორს ამ მიზნისკენ მუშაობას მოუწოდებთ. საქართველოში ბოლო დროს განვითარებული ნეგატიური გავლენების ფონზე ევროკავშირმა მტკიცე რეაგირება მოახდინა და საქართველოს ხელისუფლებას ჟურნალისტების, აქტივისტებისა და უსამართლოდ დაკავებული პირების გათავისუფლებისკენ მოუწოდა. ეს დიპლომატიური და სამსახურებრივი პასპორტების მფლობელებს შეეხება. ვიზების შეჩერების მექანიზმის შესახებ ახალ ანგარიშში კომისიამ დაასკვნა, რომ საქართველოს უკუსლა განიცადა მმართველობის კანონის უზენაესობის, სავიზო შესაბამისობისა და კორუფციასთან ბრძოლის კუთხით. ამ უკუსლით სისტემური და წინასწარ განსაზღვრული ხასიათის გათვალისწინებით კომისიამ ვიზების შეჩერების მექანიზმის ფარგლებში შემდგომი ზომების პროცედურა დაიწყო. ახალი წესების თანახმად პირველი ფაზის ფარგლებში ვიზების შეჩერება დიპლომატიური, სამსახურებრივი და ოფიციალური პასპორტების მფლობელებს შეეხება. მეორე ფაზის ფარგლებში ვიზების შეჩერება შეიძლება მთელ მოსახლეობაზე გავრცელდეს, თუ ხელისუფლების მიერ პრობლემების მოგვარება არ მოხდება. მიუხედავად იმისა, რომ წევრ ქვეყნებს შორის სანქციებზე კონსენსუსი ჯერჯერობით მიღწეული არ არის, მოლაპარაკებები გრძელდება დემოკრატიულ უკუსლასა და ადამიანის უფლებების დარღვევებზე პასუხისმგებელი პირების სანქციების საკითხზე. ევროკავშირის სანქციების შესახებ გადაწყვეტილებას წევრი სახელმწიფოები ერთხმად იღებენ. ის პრეზიდენტის განცხადებას კი წინ უძღოდა ევროპარლამენტის საგარეო საქმეთა კომიტეტში საქართველოს შესახებ მომზადებული ანგარიშის განხილვა და გუშინ ჩვენ მოვისმინეთ არაერთი კრიტიკული გზავნილი ევროპარლამენტარების მხრიდან ქართული ოცნების მისამართით და შეიძლება ასე ითქვას, რომ სათქმელი არის ერთი, ამ შემთხვევაში ის, რომ ქართულმა ოცნებამ აუცილებლად უნდა შეიცვალოს კურსი და ქვეყანა დააბრუნოს ევროპულ გზაზე. მოვისმინეთ, როგორც უკვე გითხარით, საკმაოდ კრიტიკული გზავნილები ევროპელი პოლიტიკოსები მხრიდან მართველი გუნდის მისამართით ამ შემთხვევაში ქართული ოცნების კრიტიკა კი დაიმსახურა რასა იუნკნევიჩიანემ, რომელიც მომხსენებელი იყო აღნიშნული ანგარიშის. დღეს მართველი გუნდის კრიტიკა სწორედ მისი მისამართით იყო მიმართული. მოვისმინეთ განცხადებები სახელისუფლებო გუნდის მხრიდან, რომ რასა იუნკნევიჩიანე წარმოადგენს ნაციონალურ მოძრაობასთან დაახლოებულ პირს და მისი განცხადებები არაფერს არ ნიშნავს ქართული ოცნებისთვის. ვისურვებდით, რომ ევროპული რეზოლუციები ყოფილიყო უფრო შინაარსიანი და სიმართლეზე დაფუძნებული. ერთადერთი ახსნა ამ რეზოლუციებს ის აქვს, რომ რატომღაც და ძალიან კარგად ვიცით რატომ ისინი ებრძვიან ხალხის არჩეულ ხელისუფლებას. მე კიდევ ერთხელ დავინახე და მოვისმინე ნაცების დაქალი რასა, რომელიც იგივე ნარატივს ავრცელებს, რასაც აქაური აგენტურა.
ეს არის არაფრის მეტყველი სრულიად დაცლილი არგუმენტებისგან მიხეილ სააკაშვილის ახლო მეგობრის დაქალის სურვილები რომ ჩვენი ქვეყანა დააზიანოს. არაობიექტური ორმაგი სტანდარტის მქონე ევროპარლამენტარებისგან სხვას არაფერს არ უნდა ველოდოთ თუ არა ტყუილებს. ითხოვენ იმას, რაც არის ტყუილი და ეხლა არაფერ ფასი არ აქვს. ღირებულება არ გააჩნია იმ დოკუმენტს, რომელსაც სიმართლის არანაირი ნიშანწყალი არ აცხია. თქვენ ახლა უსმენთ მმართველი გუნდის წარმომადგენლების პოზიციას და შეიძლება თამამად ითქვას, რომ ახლა ქართული ოცნებისთვის ევროპარლამენტის ანგარიშებსა და რეზოლუციებს უკვე ჩალის ფასიც აღარ აქვს, რადგან მათი განცხადებით სწორედ ეს დოკუმენტები ეფუძნება ტყუილს და ცრუ ინფორმაციას საქართველოს ხელისუფლების მისამართით. თუმცა რადიკალურად განსხვავებული მოსაზრებები მოვისმინეთ ჩვენ ოპოზიციონერი პოლიტიკოსების მხრიდან. ქართულმა ოცნებამ მიიღო ის, რაც დაიმსახურა. სწორედ ეს განცხადებები გვესმოდა დღეს ხელისუფლების ოპონენტების მხრიდან, ოპოზიციონერი პოლიტიკოსებისთვის ევროპარლამენტარების მხრიდან გაჟღერებული განცხადებები არ ახალია. ისინი ელოდებოდნენ კიდეც მსგავსი ტიპის გზავნილებს და ამბობენ, რომ მთავარი პასუხისმგებელი აღნიშნულ განცხადებებზე სწორედ ქართული ოცნებაა, რადგან ხელისუფლების ოპონენტების განცხადებით სწორედ მართლმა პარტიამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ მსგავსი ტიპის მიდგომები დაემსახურებინა, მათ შორის რეპრესიული კანონების მიღებით, რომელმაც შემდგომ უკვე ადამიანის უფლებების შეზღუდვა გამოიწვია. რა თქმა უნდა, ევროპარლამენტიდან ჩვენ მოვისმენთ კიდევ ერთხელ ძალიან მწვავე განცხადებები, რასაც ვისმენთ უკვე რამდენიმე წელია. ევროპული კავშირი და ევროპული პარლამენტი არის სრულიად ჩამოყალიბებული ქოცური რეჟიმის შესახებ. ეს არის რეჟიმი, რომელმაც უღალატა საქართველოს, ქართველებს, ჩვენს ეროვნულ პრინციპებს, ჩვენს კონსტიტუციას და მხოლოდ შემდეგ ევროპულ ღირებულებებს. თავად ოცნებამ აღარ დაუტოვა ევროკავშირს. ევროპარლამენტს, ზოგადად ჩვენს ევროპულ პარტნიორებს უბრალოდ სხვა გზას არ უტოვებს, გარდა იმისა, რომ ესეთი კრიტიკა ისმოდეს. ამ ახალ ანგარიშშიც არაფერია ახალი, მოდი ასე ვთქვათ. ის, რაც ჩვენ ვიცით და არაერთხელ გვინახავს ოცნების პირობებში, როგორ არგობს ოცნება ადამიანის უფლებებს, როგორ თელავს ფეხქვეშ კანონის უზენაესობას, როგორ ძალადობს ადამიანებზე და ზოგადად რამდენად ცდილობს დემოკრატია გადაიყვანოს ავტორიტარიზმში. ევროპარლამენტში არა მხოლოდ კრიტიკული განცხადებები გაკეთდა, არამედ მოწოდება, რომ ამუშავდეს ის მექანიზმი, ის ინსტრუმენტები, მათ შორის ფინანსური ინსტრუმენტი, რომელიც ივანიშვილს არა სუსხავი ეფექტის ძალის სასანქციო პაკეტში მოაქცევს, არამედ დამანგრეველი ძალის სასანქციო პაკეტში მოაქცევს, ვინაიდან ჩვენი ბრძოლა არის მშვიდობიანი და სწორედ ფინანსური ინსტრუმენტები იქნება ეფექტიანი იმისთვის, რომ ივანიშვილი არა მხოლოდ შეჩერდეს, არამედ ჩამოშორდეს მიტაცებულ ძალაუფლებას. საქართველოს ადგილი ევროპაშია, მაგრამ ქართული ოცნების არა. სწორედ ეს განცხადებები მოვისმინეთ ჩვენ ევროპარლამენტარების მხრიდან გუშინდელ განხილვაზე, თუმცა ობიექტურობისთვის უნდა ვუთხრათ მაყურებელს, რომ განსხვავებული ტიპის განცხადებებიც გაჟღერდა ევროპელი პოლიტიკოსების მხრიდან ქართული ოცნების მისამართით, თუმცა ფაქტი ერთია, ახლა ევროპარლამენტი მორიგი კრიტიკული რეზოლუციის მიღებისთვის ემზადება, სადაც მათ შორის სანქციებზეც იქნება საუბარი და შემდგომ უკვე ამ რეზოლუციას გადაუგზავნიან ევროკომისიას ქმედითი ნაბიჯების განსახორციელებლად. თავად ევროკომისიის პრეზიდენტის პოზიციაც უკვე ცნობილია, ის არ გამორიცხავს არაფერს და აცხადებს, რომ ამ შემთხვევაში საფრთხე რეალურია იმისა, რომ ქართველმა ხალხმა ისტორიული მონაპოვარი ევროკავშირთან ვიზა ლიბერალიზაცია დაკარგოს.